არასამთავრობო სექტორში ამბობენ, რომ სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსნის ვიზიტი საქართველოში მნიშვნელოვანი გზავნილია პარტნიორების მხრიდან. მანამდე ვიდრე ევროკავშირის საბჭო მიიღებს საბოლოო გადაწყვეტილებას სტატუსის შესახებ და ვიდრე გაიმართება 2024 წლის არჩევნები. და არჩევნებამდე ერთი წლით ადრე პარტნიორები რომ უკვე საუბრობენ ამ არჩევნების სამართლიანად ჩატარების საჭიროებაზე, ეს იმაზეც მიანიშნებს, რომ შეერთებული შტატები დაინტერესებულია როგორ გაიმართება ეს პროცესი და ყურადღებით დააკვირდება ამ მოვლენებს. სწორედ აქედან გამომდინარეობს ის, რომ არჩევნებთან დაკავშირებით სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელი ესაუბრება არა მხოლოდ პოლიტიკურ პარტიებს, არამედ ვიდრე დღეს ოპოზიცია შეხვდებოდა, მას ჰქონდა შეხვედრა არასამთავრობო სექტორთან, მათ შორის ისეთ ორგანიზაციებთან, რომლებიც უშუალოდ არჩევნებთან დაკავშირებით მუშაობენ და მესამე სექტორის წარმომადგენლები გვეუბნებიან, რომ ამ შეხვედრაზე სახელმწიფო დეპარტამენტის სახელმწიფო მდივნის თანაშემწემ ასევე გამოთქვა მზაობა, რომ შეერთებული შტატები გრძელვადიან სადამკვირვებლო მისიას გამოუშვებს საქართველოში, რაც ნიშნავს იმას, რომ მათ ექნებათ ინფორმაცია, როგორ წარიმართება საარჩევნო პროცესი, არა მხოლოდ კენჭისყრის დღეს, არამედ წინა პერიოდში და მათ ექნებათ წვდომა ისეთ ინფორმაციაზე, რომელიც შეეხება წინასაარჩევნო манипуляციებს თუ გაყალბების მცდელობებს ან მის საშუალებებს, რომელსაც შესაძლოა პოლიტიკური პარტიები წინასაარჩევნოდ იყენებდნენ. მესამე სექტორი ამბობს, რომ მათი პროცესში მონაწილეობაც ასევე მნიშვნელოვანია და ამ შეხვედრაზე სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელმა მათ უთხრა, რომ არასამთავრობო სექტორიც ყურადღებით უნდა დააკვირდეს ამ პროცესს იმისთვის, რომ 2024 წლის არჩევნები სამართლიანად წარიმართოს. ხათი ამერიკის შეერთებული შტატები უჭერს მხარს, რომ საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი და ამას შეეხებოდა და ამოლოდინებს და მეორე მნიშვნელოვანი თემაც ხათია იყო 2024 წლის საპარლამენტო არჩევნები. ვიცით, რომ იქნება საერთაშორისო მისიები ამერიკის შეერთებული შტატებიდან და საუბარია, რომ იქნება გრძელვადიანი მისიები, საკმაოდ დიდი. ეს არის წინასაარჩევნო პერიოდი, არჩევნების დღე და არჩევნების შემდგომი პერიოდი. და თუკი ჩვენ გვინდა, რომ არჩევნები შევაფასოთ დემოკრატიულად, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სამივე ეტაპი იყოს კარგად ჩატარებული და ისინი ჩამოვლენ უფრო ადრე ვიდრე ეს არის საარჩევნო პერიოდი და შეხედავენ ხომ არ ხდება წინა საარჩევნო პერიოდში, მაგალითად ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, ამორჩეულზე ზეწოლა მუქარა, ჩვენი პარტნიორებისთვის მნიშვნელოვანია თავისუფალი სამართლიანი პროცესი და ამას აქცევენ ყურადღებას ისინი და ჩვენთან ამ თემებზე იყო ნამდვილად საუბარი და თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები სწორედ იმას ნიშნავს, რომ კონკურენტული გარემო უნდა იყოს და ყველა პოლიტიკურ ძალას შეეძლოს თანაბრად მიიღოს მონაწილეობა, თანაბარი კამპანია აწარმოოს. თხოვეთ ამერიკულ მხარეს საქართველოს მხარდაჭერა მათ შორის ევროკავშირის მხრიდან სტატუსის მიღებასთან დაკავშირებით, მაგრამ ასევე ვისაუბრეთ იმაზე, თუ რა პროცესები შეიძლება განვითარდეს საარჩევნო წელს, ვისაუბრეთ იმ მოლოდინებზე, რომელიც წინა საარჩევნო პერიოდში შეიძლება გქონდეს, მათ შორის ეს არის ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენება, ამომრჩევლის მოსყიდვა, მასზე ზეწოლა, ყველა მხრიდან, ყველა მეთოდით დააკვირდებიან ამ არჩევნებს. სახელმწიფო მდივნის თანაშემწეს არასამთავრობო სექტორის შემდეგ შეხვედრა და საუბარი ჰქონდა პოლიტიკურ პარტიებთან, ოპოზიციის წარმომადგენლები რამდენიმე საათის განმავლობაში საუბრობდნენ დახურულ კარს მიღმა მასთან და ამერიკის ელჩთან და როგორც ჩანს, არა მხოლოდ არჩევნებია მათი ინტერესის სფერო, არამედ ასევე მათ აინტერესებთ თუ როგორ შეიძლება არჩევნების შემდგომ წარიმართოს პოლიტიკური პროცესი საქართველოში, რადგან მათი მხრიდან კითხვები მიემართება არა 2024 წლის არჩევნების პროცესს, არამედ იმას, თუ რამდენად შეუძლია ოპოზიციურ პარტიებს ერთმანეთთან ერთობლივი მუშაობა და რამდენად არსებობს ამის რესურსი. სავარაუდოდ შეერთებული შტატები ასევე დაინტერესებულია, რომ ქართული ოცნება არჩევნების შემდეგ შეცვალოს კოალიციურმა მთავრობამ. ყოველ შემთხვევაში ასეთი ინტერესი დაინახეს ოპოზიციურმა პარტიებმა მათ კითხვებში, თუ რამდენად არსებობს ერთად მუშაობის რესურსი.